Mandoba. Ყველას ძალიან დიდი მადლობა გიდა ზიბრას მომზადებისათვის. ეს ირაკლისათვის, ჩემთვის, ჩემი ოჯახისათვის ძალიან დიდი პატივია. მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს. მადლობა მინდა უთხრა ყველა მათ შემსრულებლებს, რომლებიც დღესასრულებდნენ ირაკლის სიმღერებს. და ძალიან ბევრი ესეთი ლამაზი ახალი ნიუანსი შეზილეს მის მუსიკას. მე ბევრი აფერი შემიძლია თავად, მაგრამ შემთავაზეს და უკარიო და იცით, ისე რომ მეც მიუჯდები ფორტეპიანოს. მაგრამ მინდა მაინც ვიტყოდეთ რა არის. საქმე ისაა, როდესაც ირაკლი გარდაიცვალა, იქამდე მაინც შინაურს ხუთი შენობა არ აქვს და ისე იმდენად სერიოზულად არ უყურებთ ამ ყველაფერს, მაგრამ როცა გარდაიცვალა, მერე ჩაუღმავდი უფრო მის მუსიკას, მოუსმინე და სათავაზა ესეთი აზრი გამიჩნდა, რომ რაღაც დავწერო, აუცილებლად მიუძღვნა მას და დავიწყე წერა. ისეთ ჩემს უკან მისი პორტრეტი იყო, როცა წერდი და ისე მეჩვენებოდა, თვითონ ის კარს ნახავდა. იმიტომ ძალიან ჩქარა დავწერე ეს ყველაფერი. ეს არის სამი სიუიტა, რომელიც გაერთიანებულია და მე ვამბობ, რომ ეს არის ტრიპტიქი ესეთი. Ну, сюита მოგესალმეთ ეს ფორმა, სადაც ბევრი თემა შეიძლება იყოს ერთდროულად. და მე გამომიყენე ირაკლის 20 სიმღერის თემა. მაგრამ თქვენ დასაკვირველი რა შეგაწუხებთ? ჩედი ამ ნაწარმოებით და მხოლოდ მესამე ნაწილს დავუკრავ, რადგანაც აი ეს ბოლო სიუიტა ჩემის აზრით ყველაზე უფრო გამოხატავს ირაკლის შფოთვარე და რაღაც რევოლუციურ ხასიათს. ერთი თქვენთან მიხრება მხოლოდ ერთი თხოვნა, რომ სულგრძელი იყოს ჩემს მიმართ და ძალიან მეტისმეტად კაცრად არ განმსაჯოთ, იმიტომ რომ მე არც პიანისტურად არც კომპოზიტორად ვარ, ირაკლის ბამაა. Thank you.
Yeah, I'm going to go. I'm going to go.